2018 წლის ბიუჯეტის პროექტზე პარლამენტში მსჯელობენ განხილვა კომიტეტებში. თავისუფალი და სამართლიანი არჩევნებისთვის უწყებათაშორისი კომისიის მერვე სხდომა რაზე მსჯელობენ იუსტიციის სამინისტროში. პროტესტი კატალონიის დამოუკიდებლობის წინააღმდეგ მრავალათასიანი აქცია ბარსელონაში. მოგესალმებით, ეთერშია მოამბე 12 საათზე სტუდიაში მარიამ ვაშაძე მუშაობს. გავრცელდა თუ არა დასავლეთ საქართველოს შემდეგ აზიური ფაროსანა დედაქალაქში რამდენიმე მოქალაქე ირწმუნება, რომ მავნებელი თავად ნახა. მოამბემ დღეს ვაკის პარკში ის ადამიანი ჩაწერა, რომელსაც მისივე განცხადებით აზიურმა ფაროსანა მოკბინა. დეტალებით გვანცა გავაშელი ისაუბრებს ახლა მოამბის ეთერში. გვანცა გისმენთ. სოციალურ ქსელში გავრცელდა ინფორმაცია, რომ აზიური ფაროსანა უკვე დედაქალაქშია. დღეს ჩვენი რესპონდენტები აცხადებენ, რომ ისინი ფაროსანას როგორც საცხოვრებელ სახლებში, ასევე პარკებშიც ხედავენ. ერთ-ერთი მათგანის განცხადებით მას ფაროსანა მოკბინა, რის შემდეგაც ალერგიული ფონი განუვითარდა. მე აქვე ცხოვრობ დარიალის ქუჩაზე და პარასკევს დღის მეორე ნახევარში სარეცხი გავდი და სარეცხი შემოყვა, ვერ მივხვდი და თითზე მიკბინა კიდევაც. ძალიან წარი იყო, სხვათა შორის გამისივდა, გამისაკნა ალერგიული წამლები დავდე მე და გამიარა. ვსეინობ და აქ რო დავჟექით დღეს ახლა ეს 5 წუთის წინ აქიჯდა ამ ცეკაზე. პირველად შემიშვა? კი. პირველად შემიშვა ეს. აი ეს არის აზიური ფაროსანა, აი ეს. ნუ ისეთი მავნებელი, რა ვიცი, ადრე არ იყო. ძალიან ცუდი სუნი აქვს ამ სანას. ბავშვობაშიც მინახია ყველაფერი, მაგრამ ასეთი შემოსევა, ასეთი არ მინახია. მოდა ეხლა უნდა ვებრძოლოთ. საკითხით უკვე დაინტერესდა სურსათის ეროვნული სააგენტო, ისინი რამდენიმე წუთის წინ მოვიდნენ ვაკის პარკში, რათა აიღონ ლაბორატორიული სინჯები. სწორედ კვლევის შემდეგ გაირკვევა, გავრცელდა თუ არა დასავლეთ საქართველოს შემდეგ აზიური ფაროსანა დედაქალაქში. მადლობთ გვანცა, ეს გვანცა გავაშელი იყო. აზიური ფაროსანას წინააღმდეგ ბრძოლის ღონისძიებები გრძელდება ტემპერატურის მატებასთან და კლიმატური პირობების გაუმჯობესებასთან ერთად მავნებელი საცხოვრებლებიდან კვლავ ნათესებსა და მასივებში ინაცვლებს, სადაც სააგენტოს მიერ იწამლება კონკრეტული ლოკაციები. სააგენტოს სპეციალური ტექნიკა მუშაობს სამეგრელოს, გურიისა და იმერეთის რეგიონებში. პარალელურად გრძელდება პრეპარატების დარიგების პროცესი. აზიური ფაროსანა საწინააღმდეგო ღონისძიებების გატარების მიზნით მოსახლეობას გადაეცა საჭირო პესტიციდი, რომელიც ეფექტურია ამ მავნებლის წინააღმდეგ, ასევე პრეპარატთან ერთად მოსახლეობას ურიგდება სპეციალური ინსტრუქცია, სადაც დეტალურად არის გაწერილი ის უსაფრთხოების წესები და ასევე გამოყენების რეკომენდაციები ამ პრეპარატების. გადმოგვეცა ჩვენ წამალი, სონდერი, გადმოგვეცა ფერმინი, რომელიც იზიდავს ამ წერს. ყველაზე ეფექტური არის მზე, როდესაც ზენიტზე დგას ცხონვარებას გაარკვეულ პერიოდში, როდესაც რაც მეტი სიცხეა, მეტი ეფექტი აქვს წამალსაც. მკვლელობა ოზურგეთის რაიონის სოფელ გურიანთაში შემთხვევა გუშინ გვიანღამით მოხდა. 25 წლამდე მამაკაცი სავარაუდოდ თოფითაა მოკლული. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 101 მუხლით მიმდინარეობს, რაც განზრახ მკვლელობას გულისხმობს. შინაგან საქმეთა და სამინისტროს ინფორმაციით მიმდინარეობს ინტენსიური საგამოძიებო მოქმედებები. პარლამენტში 2018 წლის ბიუჯეტის პროექტის განხილვა იწყება. მთავარ ფინანსურ დოკუმენტს დღეს სფეროების მიხედვით განიხილავენ. ამ წუთებში დეპუტატები საგარეო საქმეთა სამინისტროს ბიუჯეტზე მსჯელობენ. სანდრო ჯუფალაკიანია პარლამენტში და ახლა პირდაპირ ჩაგვერთვება. სანდრო, აქ თუ არა შენიშვნები დეპუტატებს? ძირითადად შენიშვნები დოკუმენტთან დაკავშირებით ოპოზიციას აქვს, მაგალითად თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტის განაწილებასთან დაკავშირებით, ასევე უკმაყოფილო ოპოზიცია იმის გამო, რომ პენსიების გაზრდა არ არის გათვალისწინებული დოკუმენტში. რაც შეეხება მმართველ გუნდს, მათ მნიშვნელოვანი შენიშვნები ამ ეტაპზე არ გააჩნიათ, თუმცა დაისვა შეკითხვები მაგალითად საგარეო საქმეთა სამინისტროს და საელჩოების დაფინანსებაზე. სწორედ ამ კუთხით ჰქონდა მმართველ გუნდს შენიშვნები შარშანდელ დოკუმენტთან დაკავშირებით, წელს კი საგარეო საქმეთა სამინისტროს ბიუჯეტი დაახლოებით 4 მილიონით მოიმატებს და მნიშვნელოვანი ნაწილი აქედან მოდის სწორედ საელჩოების დაფინანსებაზე.
საკმაოდ ბევრი და მნიშვნელოვანი რეფორმები დაიწყო 2016-17 წლებში, მათ შორის ეს არის დიპლომატიურ დაწესებულებებში მომუშავეთა დაზღვევა, ასევე განათლების ხარჯების დაფინანსება. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა გათვალისწინებულია 2018 წელსაც და ბიუჯეტის მოცულობა წარმოდგენილი ვერსიის მიხედვით იზრდება 4 მილიონით და შეადგენს 114 მილიონ ლარს. გასულ წლის ბიუჯეტთან შედარებით სრდის თვალსაზრისით ძალიან დიდია ინფრასტრუქტურული ნაწილი ამ ბიუჯეტებში. საგარეო კურსთან დაკავშირებით ჰქონდა ჩვენ გარკვეული შენიშვნები წინა წელს. ვფიქრობ ამ წელს ამდენი შენიშვნა არ გვექნება. სამწუხაროდ, როგორც ჩანს დღევანდელ პირობებში, ჩვენი ბიუჯეტი ძირითადად იხარჯება სოციალური, ასე ვთქვათ, მიმართულებით და ეს არანაირად არ უზრუნველყოფს ამ ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებას. ამიტომ ძალიან მწვავე შეკითხვები მექნება მე თავდაცვის კომიტეტის მოსმენაზე და ვნახოთ რა პასუხი აქვს ამაზე ხელისუფლებას. 2018 წლის ბიუჯეტის პროექტს დღესვე დეპუტატები თავდაცვისა და უშიშროების გარემოს დაცვისა და ჯანდაცვის კომიტეტებში განიხილავენ. მადლობ სანდრო ჯუფალაკიანი საუბრობდა პარლამენტიდან. იუსტიციის სამინისტროში თავისუფალი და სამართლიანი არჩევნებისთვის უწყებათაშორისი კომისიის მერვე სხდომა გაიმართა. სხდომა იმ ინფორმაციაზე საუბრი დაიწყო, რომლის თანახმადაც ბანკში მოსახლეობას მხარდაჭერისთვის ყურანზე დაფიცებას თხოვენ. იუსტიციის მინისტრმა მთავარი პროკურორის მოადგილის ამ საკითხის პირად კონტროლზე აყვანა დაავალა. უწყებათაშორისმა კომისიამ პოლიტიკური პარტიებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ შემოტანილი განცხადებები განიხილა, რომელიც შესაძლო დარღვევებს ეხება როგორც მმართველი პარტიის, ისე ოპოზიციური ძალების მხრიდან. მათ შორის არის საბავშვო ბაღების პედაგოგების შესაძლო მონაწილეობის საკითხი მმართველი პარტიის თბილისის მერობის კანდიდატის წინასაარჩევნო შეხვედრებში. იუსტიციის მინისტრის განმარტებით ყველა შესაძლო დარღვევის ფაქტზე შესაბამისი რეაგირება მოხდება. უწყებათაშორისი კომისიის სხდომა პროტესტის ნიშნად დატოვა ნაციონალური მოძრაობის წევრმა თინა ბოკუჩავამ. მისი თქმით, კომისია მხოლოდ ფორმალური ხასიათისა და მისი პარტია უსაგნო შეხვედრებში მონაწილეობას არ აპირებს. არანაირი რეალური საგნობრივი განხილვა ამ ფორმატში არ ხდება, არის შეურაცხყოფის და უსაგნო წარსულზე საუბრისთვის შექმნილი ფორმატი, რომელიც ამართლებს აბსოლუტურად ყველა დანაშაულს, იქნება ეს ძალადობა, იქნება ეს ბაღის მასწავლებლების გამოყენება თუ ნებისმიერი სხვა ტიპის დანაშაული, არაფერზე პასუხის გაცემა ცოლკიანს არ უნდა, ეს არის ფარსი, სრული ცირკი, რომელსაც აწყობს კვირიდან კვირამდე და შესაბამისად უწყება, რომელიც არანაირ შედეგს არ დებს, ცხადია ჩვენ ამაში მონაწილეობას ასეთ ცირკში ვეღარ მივიდეთ. ბაღების თანამშრომლების საარჩევნო პროცესებში ჩართულობასთან დაკავშირებით ჩვენ მოვისმინეთ სხდომაზე, რომ საკისწავლო ცენტრალურ საარჩევნო კომისია, თუმცა პროკურატურამ განაცხადა, რომ გამოძიება არ არის დაწყებული და ეს არ არის მათი, ასე ვთქვათ, შესწავლის საგანი, თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ მნიშვნელოვანია, რომ ასევე ყოველმხრივი შესწავლა მოხდეს საკითხი და გამოირიცხოს კითხვის ნიშნები ამ საქმეზე, ხომ არ არსებობდა იძულების ფაქტები და ხომ არ ჰქონდა თანამდებობის პირთა მხრიდან საკუთარი კომპეტენციის იქით მოქმედებას. ყველაზე პრობლემური ის იყო, რომ პროკურატურის წარმოდგენილმა თქვა, რომ ისინი ვერ ხედავენ საკმარის საფუძველს, რომ გამოძიება დაიწყოს, რასაც ჩვენ ნამდვილად არ ვეთანხმებით, ვინაიდან იმ ჩანაწერებიდან თუ ის დადგინდება, რომ ნამდვილია და მართლაც იყო ასეთი დავალებები გაცემული ბაღების საანგეტოს მხრიდან, ცალსახად ეს იქნება უფლებამოსილების გადამეტების შემთხვევა და ეს არის სახელმწიფოს დანაშაული, აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, რომ გამოძიება დაიწყოს. გამოვეცით რეკომენდაცია. კიდევ ერთხელ ამ რეკომენდაციის საფუძველზე, როგორც კომისიის თავმჯდომარე, მოუწოდებ თითოეულ მასწავლებელს, თითოეული რესურს ცენტრის ხელმძღვანელს და თითოეული ბაღის თანამშრომელს, რომ ჩახედონ ინსტრუქციებს, ჩახედონ კანონს და იცოდნენ, რომ ისინი არიან ნეიტრალური პირები, ისინი თავიანთ პოლიტიკურ პოზიციას გამოხატავენ პირველ რიგში საარჩევნო ურნასთან ფარულად და რომ მათ ეკრძალებათ პოლიტიკური სიმბოლოების შეტანა სკოლებში, სიების შეგროვება და ასე შემდეგ.
პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო განცხადებას ავრცელებს, მაშინ ათქვამია. გსურს გამოვეხმაუროთ ზოგიერთი მედია საშუალების მიერ გავრცელებული ინფორმაციას იმის თაობაზე, რომ თითქოს ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს საარჩევნო მიზნებისთვის სკოლამდელი ახსნის დაწესებულებების ადმინისტრაციულ რესურსს იყენებს. ხაზგასმით ვაცხადებთ, რომ საბავშვო ბაღების არც ერთი თანამშრომელი ქართული ოცნებისგან არ იღებს პარტიულ დავალებას, რომელიც სამსახურებრივი უფლებამოსილების გამოყენებით მათ მიერ პარტიის მხარდაჭერას ითვალისწინებს. არის ერთეული შემთხვევები, როდესაც საბავშვო ბაღების თანამშრომლები არიან პარტიის აქტივისტები, რაც ამ უკანასკნელთა კონსტიტუციური უფლებაა, თუმცა ისინი საარჩევნო კამპანიაში ჩართული არიან არა როგორც სკოლამდელი ახსნის დაწესებულების თანამშრომლები, არამედ მათი პარტიული სტატუსის ფარგლებში და ამ სტატუსის შესაბამისად. ამასთან ისინი შესაბამის საქმიანობას ახორციელებენ არასამსახურებრივ საათებში. ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო კვლავ იზრუნებს საჯარო სამსახურის პოლიტიკური ნეიტრალიტეტის პრინციპის განუხრელ დაცვაზე და ადასტურებს მზადყოფნას მოახდინოს სათანადო რეაგირება პრინციპიდან ყოველგვარ გადახვევაზე აღნიშნულია განცხადებაში. გიორგი ვაშაძე თბილისის მერობის კანდიდატებს შორის სრულფასოვან ტელედებატებს ითხოვს. მისი ინფორმაციით, რამდენიმე არხზე მისივე მონაწილეობით იგეგმებოდა დებატები, თუმცა ამ დრომდე ახალი საქართველოს ლიდერს დებატების ფორმატთან დაკავშირებით ინფორმაცია არ აქვს. არჩევნები ახლოვდება და ძალიან მნიშვნელოვანია მერობის კანდიდატებს შორის გაიმართოს სრულფასოვანი დებატები. ქართული ოცნება ყველანაირად ცდილობს, რომ თავი აარიდოს ფართო დებატებს იმ თემებთან დაკავშირებით, რომელიც მოსახლეობას აწუხებს. მე მოვუწოდებ ტელეკომპანიებს, რომ შექმნან სრული შესაძლებლობა, რომ თანაბარი დებატები იყოს ყველა აბსოლუტურად არხზე. წინასაარჩევნო პერიოდში პარტიების დაფინანსება და მედია ხელმისაწვდომობა ამ საკითხებზე ამ წუთებში ოპოზიციური პარტიების ლიდერები მსჯელობენ. შეხვედრის შემდეგ ერთობლივი განცხადებაც გაკეთდება. ოპოზიციას შენიშვნები და პრეტენზიები აქვს დაფინანსებასთან დაკავშირებით. ისინი ამბობენ, რომ კერძო ბიზნესი მხოლოდ მართლ პარტიას აფინანსებს და ხელისუფლების ცვლილების შემდეგ პოლიტიკა არ შეცვლილა. ანა ბროლაძე განავრცობს თემას ახლა პირდაპირ ეთერში. ანა, გისმენთ. ჩვენ ოპოზიციური პარტიების ლიდერებს ვთხოვეთ დაესახელებინათ კონკრეტული ფაქტები, თუ იციან მათ იმ ბიზნესმენების შესახებ, რომლებიც საუბრობენ იმაზე, რომ მათ ხელისუფლების ზეწოლით და გავლენით მიიღეს გადაწყვეტილება კონკრეტული პარტიის წინასაარჩევნო კამპანიის დაფინანსებასთან დაკავშირებით, თუმცა ისინი ამბობენ, რომ კონკრეტული ბიზნესმენების დასახელებისგან თავს იკავებენ და ეს არც არის საჭირო, ვინაიდან ის მონაცემები, რომელიც არის წინასაარჩევნო პერიოდში, ამ დროს 90%-ზე მეტი აქვს სახელმწიფო გუნდს ქართულ ოცნებას დაფინანსება, ხოლო დანარჩენი პროცენტი უმეტესად აქვს ევროპულ საქართველოს დანარჩენი ოპოზიციური პარტიების დაფინანსება არის მინიმალური და ეს მონაცემები თავისთავად მეტყველებს ყველაფერზე. როდესაც ბიზნესის 95% მიდის ერთ პარტიაში და დარჩენილი 5% არ გეგონათ რომ ოპოზიციაში მიდის, დარჩენილი 5% ეს არის კეზერაშვილი, რომელსაც ფული მიაქვს ევროპულ საქართველოში, ბუნებრივია დგება საკითხი იმის შესახებ, არის თუ არა ამ ქვეყანაში საერთოდ ელემენტარული თავისუფლება. ძალიან მნიშვნელოვანია მოქმედებები იმ თვალსაზრისით, რომ საარჩევნო გარემო როგორი არის, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ თუ რა თანხების განაწილება ხდება სახელმწიფო პარტიაში და თუ რა არის ოპოზიციის დაფინანსება, ფაქტურად შეზღუდული არის ყველა ქმედება, ბიზნესმენები, სადაც თანხები ჩადონ არჩევნებში, ყველაფერი ამ ციფრებზე იქნება საუბარი. როდესაც 90%-ზე მეტი, 95% აქვს დაფინანსება მმართველ ძალას, ხოლო ყველა დანარჩენ პარტიას აქვს რაღაც ლამის 1 თუ 3% და აქაც უდიდესი ნაწილი არის ევროპული საქართველოსი, მე მგონი ყველაფერი ნათელია. წინასაარჩევნო დაფინანსების გარდა დღევანდელი შეხვედრის ერთ-ერთი განსახილველი საკითხი არის წინასაარჩევნო პერიოდში მედიაზე ხელმისაწვდომობა და ოპოზიციური პარტიების ლიდერები ამბობენ, რომ ამ დრომდე არ შემდგარა სრულყოფილი დებატები ყველა კანდიდატს შორის და ეს მიუთითებს იმაზე, რომ გარკვეული პრობლემები არის მედიის კუთხით, გაშუქების კუთხითაც და ისინი დღევანდელი შეხვედრის შემდეგ აპირებენ, რომ გაავრცელონ ერთობლივი განცხადება, სადაც სწორედ ამ ორ საკითხზე იქნება აქცენტი გაკეთებული, როგორც წინასაარჩევნო პერიოდში დაფინანსებაზე, ასევე მედიაზე ხელმისაწვდომობაზე. მადლობთ ანა ბროლაძე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. ვენეციის კომისიის მიერ საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით მიღებული საბოლოო დასკვნა ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნდება. კომისიამ დასკვნა ვენეციაში პლენარულ სესიაზე 6 ოქტომბერს დაამტკიცა. პრეზიდენტის გადაწყვეტილების მისაღებად ვადა 10 ოქტომბრამდე აქვს. გამოიყენებს თუ არა გიორგი მარგველაშვილი ვეტოს, ეს ჯერ უცნობია. მართველი გუნდი პრეზიდენტისგან მხოლოდ 2 შესწორების შეტანას ითხოვს, საუბარია ბონუსის გაუქმებასა და საარჩევნო ბლოკების ერთჯერადად დაშვებაზე. ოპოზიცია კი საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტში დამატებით სხვა შესწორებების
შეტანასაც ითხოვს. რაც შეეხება კომისიის დასკვნას დოკუმენტის მიხედვით ცვლილებები მხოლოდ 54 და 55 მუხლებს შეეხო. დოკუმენტში ნათქვამია, რომ საკონსტიტუციო რეფორმების პროცესი საქართველოს პოლიტიკური სისტემის საპარლამენტო სისტემაზე გადასვლის პროცესს ასრულებს და წარმოადგენს პოზიტიურ ნაბიჯს ქვეყნის საკონსტიტუციო წესრიგის კონსოლიდაციისა და გაუმჯობესებისკენ. ვენეციის კომისია მიესალმება საპარლამენტო უმრავლესობის მზადყოფნას გადავიდეს ბონუს სისტემიდან პროპორციული განაწილების სისტემაზე იმ პარტიებისთვის, რომლებიც 5%-იან ბარიერს გადალახავენ. საქართველოს პრეზიდენტმა და პრემიერ-მინისტრმა სუამის ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრების დელეგაციას უმასპინძლეს. პრეზიდენტმა ყურადღება სუამის ფორმატში თანამშრომლობის გაძლიერებაზე გაამახვილა. მისი განცხადებით, სუამის საშუალებით უფრო კოორდინირებულად უნდა გადაიდგას ნაბიჯები იმ პრობლემების გადასაჭრელად, რომელიც საქართველოს წინაშე დგას. მოლდოვას, აზერბაიჯანის და ასევე უკრაინის წინაშე. პრემიერ-მინისტრმა შეხვედრისას ხაზი გაუსვა წევრი ქვეყნების მზაობას გადაიდგას აქტიური ნაბიჯები რეგიონში მშვიდობის, სტაბილურობის, თანამშრომლობის და ეკონომიკური განვითარების გაძლიერებისთვის. საუბარი სუამის საგარეო საქმეთა მინისტრების საბჭოს სხდომის ფარგლებში მიღებული ერთობლივ კომუნიკესაც შეეხო. პრეზიდენტმა გაამახვილა ყურადღება იმ ძირითად პრიორიტეტებთან დაკავშირებით, როგორ უნდა განვითარდეს თანამშრომლობა სუამის ფორმატში და აღნიშნა, რომ უნდა გადაიდგას უაღრესად მნიშვნელოვანი ნაბიჯები იმისათვის, რომ ეს ფორმატი, რომელიც უნიკალურია და ითვალისწინებს თანამშრომლობას სტრატეგიულ პარტნიორებს შორის, კიდევ უფრო განვითარდეს. საუბარი შეეხო როგორც უსაფრთხოების თემატიკას, ასევე ეკონომიკურ თანამშრომლობას, ადამიანებს შორის ურთიერთობას, სექტორულ თანამშრომლობას. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა ყალბის საგადასახადო დოკუმენტის დამზადება გასახების ფაქტი გამოავლინა. გატარებული ოპერატიული სამძებრო ღონისძიებების და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად 3 პირი დააკავეს. დანაშაული 4-დან 7 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. გამოძიებით დადგინდა, რომ ერთ შემთხვევაში ბრალდებულმა პირმა დაამზადა და გაასაღა ყალბის საგადასახადო ანგარიშ ფაქტურა, რომლის თანახმად მან ერთ-ერთ კომპანიას 498,000 ლარის ღირებულების საკონსულტაციო მომსახურება გაუწია. ხოლო მეორე შემთხვევაში ბრალდებულმა პირებმა საქონლის რეალური მიწოდების გარეშე გაწერეს ყალბის საგადასახადო ანგარიშ ფაქტურა, შესაბამისი სასაქონლო ზედნადებით 151,810 ლარის ღირებულების საქონლის ფიქტიურ მიწოდებაზე. კომპანია ალპადროსის ხელმძღვანელები აცხადებენ, რომ საწარმოში დასაქმებულების პროტესტი გარედან მართული იყო, რაც კომპანიის დაზარალებას ისახავს მიზნად. ისინი ინიციატორების დასახელებისგან ჯერჯერობით თავს იკავებენ, თუმცა მიაჩნიათ, რომ თანამშრომლები პროვოკაციის მსხვერპლნი არიან. კომპანიის ხელმძღვანელების თქმით, კრიზისი იმ თანამშრომელთა პროტესტმა გამოიწვია, რომლებსაც კომპანიამ 6 თვის განმავლობაში შეცდომით 12,000 ლარი გადაურიცხა, როდესაც ამ თანხების უკან დაბრუნება მოითხოვა კი ამას ფიზიკური და სიტყვიერი დაპირისპირება მოყვა კომპანიის წარმომადგენლებსა და მუშებს შორის. ამის შედეგად ერთ-ერთი დაშავებული გუდუშაურის კლინიკაში მკურნალობს. მოხდარ ფაქტს სამართალ დამცველები სწავლობენ. დღეს მდგომარეობით გამოძიება მიმდინარეობს ამ ფაქტებთან დაკავშირებით და მე დარწმუნებული ვარ, რომ მიუკერძოებლად იმდენად რამდენადაც არც ერთი მხარე არ არის პოლიცია დაადგენს დამნაშავე პირებს, თავის მხრივ პოლიცია მიიღებს ზომებს და ჩვენის მხრივ როგორ ეწოდინება ზუსტად ვინ იყო ამ კონფლიქტის ასე ვთქვათ ინიციატორი, მონაწილე და ასე შემდეგ, ჩვენის მხრივ მივიღებთ ჩვენს ზომებს. კატალონიის მთავრობის მეთაური სასამართლოს აკრძალვის მიუხედავად ავტონომიური რეგიონის დამოუკიდებლობის გამოცხადებას გეკმავს. კარლეს პუიჩდემონის თქმით, მადრიდი შუამავლობის შესახებ წინადადებაზე არ რეაგირებს. კატალონიის პარლამენტმა ესპანეთისგან რეგიონის გამოყოფის შესახებ შესაძლოა ხვალ განაცხადოს. 10 ოქტომბრისთვის გადადო სიტყვით გამოსვლა კარლეს პუიჩდემონმაც. პარალელურად კი ბარსელონაში ესპანეთისგან რეგიონის გამოყოფის წინააღმდეგ მრავალათასიანი აქცია გაიმართა. დემონსტრაციაზე მისული 350,000-მდე მოქალაქე დამოუკიდებლობის გამოცხადებას ეწინააღმდეგება. აქციაზე იმყოფებოდა ასევე ნობელის პრემიის ლაურეატი ლიტერატურის დარგში პეროლი მწერალი მარიო ვარგას ლიოსა. ქვეყნის პრემიერ-მინისტრი კატალონიის მთავრობის დათხოვნით იმუქრება. შეერთებული შტატების საელჩომ თურქეთში არასაიმიგრაციო ვიზების გაცემა შეაჩერა. მიზეზი თურქეთის სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება. სასამართლომ საკონსულოს თანამშრომელს მეთინ თოფუზის პატიმრობა შეუფარდა. ამ ფაქტის გამო ამერიკის ხელისუფლება შეშფოთებას გამოთქვამს და მათი თანამშრომლის მიმართ წაყენებულ ბრალდებას დაუსაბუთებლად მიიჩნევს. საელჩოში აცხადებენ, რომ აღნიშნული ქმედება ძირს უძღვრის თურქეთთან ხანგრძლივ პარტნიორულ ურთიერთობებს. ამერიკის საფასხოდ თურქეთმა ანალოგიური ზომები მიიღო და ამერიკის მოქალაქეებისთვის არასაიმიგრაციო ვიზების გაცემა შეაჩერა. თურქეთის
სასამართლო მეთინთეუს ფეთულა გიულენის ორგანიზაციასთან კავშირის ბრალდებით თავისუფლების აღკვეთა შეუფარდა. მას ჯაშუშობაში, კონსტიტუციური წყობის დარღვევასა და ხელისუფლების დამხობის მცდელობაში ედება ბრალი. შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტმა პროტესტის ნიშნად სტადიონი დატოვა. ინციდენტი მის მშობლიურ შტატში ინდიანაპოლისის სტადიონზე მოხდა. როგორც მოგვიანებით მაიკ პენსმა მიკრობლოგ ტვიტერში განმარტა, მისი წამოსვლის მიზეზი სამხედროების ქვეყნის დროშის და ჰიმნის მიმართ ის უპატივცემულობა იყო, რომელიც ფეხბურთელებმა ჰიმნის შესრულების დროს გამოიჩინეს. სახელმწიფო ჰიმნის შესრულების დროს სან-ფრანცისკოს მოთამაშეთა ნაწილმა მუხლი მოიყარა პოლიციის მიერ რასობრივი ნიშნით ძალის გადამატების პროტესტის ნიშნად. გოლცის მოთამაშეთა ნაწილს კი შავი ფერის მაისური ეცვა, წინა მხარის წარწერით ჩვენ, რომელიც უკანა მხარეს გრძელდებოდა შემდეგ სიტყვებით მხარს ვუჭერთ თანასწორობას, სამართლიანობას, ერთიანობას, პატივისცემას, დიალოგს, შესაძლებლობებს. მოხდარს ტვიტერში გამოეხმაურა პრეზიდენტიც, ის მოუწოდებს ფეხბურთის ეროვნულ ლიგას მოთამაშეებს დისკვალიფიკაცია მიანიჭოს. პორტუგალიაში ტყის ხანძარს ებრძვიან ქვეყნის 6 სხვადასხვა რაიონში ხანძრის 11 კერაა გაჩენილი საგანგებო სამსახურების თანამშრომლების მუშაობას ძლიერი ქარი აფერხებს. ხანძრის გამო ევაკუირებულია 2 სოფლის მოსახლეობა არაგინის მუნიციპალიტეტიდან და შეუძლია 4 ადამიანი, მათ შორის 3 მეხანძრე. ცეცხლის ჩაქრობის ოპერაციაში 1500 მეხანძრე, 200 სამხედრო და მოხალისეები მონაწილეობენ. პორტუგალიის შინაგან საქმეთა სამინისტრის განცხადებით ხანძარი სავარაუდოდ განზრახ გააჩინეს. მოსკოვში სამშენებლო მასალების უმსხვილესი ბაზრობა იწვის, ცეცხლმა 55000 კვადრატული მეტრის ფართობი მოიცვა. ზარალის ოდენობა წინასწარი მონაცემებით 6 მილიარდ რუბლს აღემატება. საბჭოს ცენტრიდან 3000-მდე ადამიანის ევაკუაცია მოხდა. ვრცელდება ინფორმაცია სამი დაშავებული შესახებ, ორ მათგანს მსუბუქი დაზიანება აქვს მიღებული, ერთი პირი კი საავადმყოფოშია გადაყვანილი. ადგილზე მობილიზებულია 300-მდე მეხანძრე და 180 ერთეულის სპეცტექნიკა, მათ შორის 3 ვეთფრენი. ხანძრის გაჩენის მიზეზი უცნობია, განიხილება ცეცხლის განზრახ წაკიდების ვერსია. ორი ადამიანი დაიღუპა და 30-მდე დაკარგულად ითვლება ბანგლადეშის სიახლოვეს მუსლიმი როհინჯებით სავსე ნავის გადაბრუნების შედეგად შემთხვევა მდინარე ნავზე მოხდა, რომელიც მიანმარისა და ბანგლადეშის საზღვარზე მიედინება. სანაპირო დაცვის განცხადებით ნავის გადაბრუნება მოულოდნელად ამოვარდნილმა ქარმა მოახდინა. მაშინ დაახლოებით 40-მდე ადამიანი იმყოფებოდა, 8 მათგანის გადარჩენა მოხერხდა. მდინარეზე სამძებრო სამაშველო ოპერაცია მიმდინარეობს. ესპანეთში 4 ტონა კოკაინი დატვირთული ხომალდი დააკავეს, როგორც BBC უწყება სამართალ დამცველების მიერ ამოღებული ნარკოტიკული ნივთიერების საერთო ღირებულება $260 მილიონ აღწევს. ნარკოტიკი მადეირადან აზორის კუნძულებისკენ მცურავ ხომალდზე იპოვეს, როგორც პოლიციაში ამბობენ, სამართალ დამცველებმა გემის სამზარეულო გაჭრილს და 165 შეკვლა კოკაინი აღმოაჩინეს, თითოეული 23 კილოგრამს იწონიდა. ამორის კუნძულების დროშის ქვეშ მცურავი ხომალდი ესპანეთის პორტში პარასკევს შევიდა. ხომალდზე არსებული ნარკოტიკების შესახებ ინფორმაცია ესპანეთის პოლიციამ ბრიტანელი კოლეგებისგან მიიღო. დღეისებ საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციაში საქართველოში საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის შედეგებთან დაკავშირებით პრესკონფერენცია გაიმართა, რომელშიც მონაწილეობა მიიღეს პირველმა ვიცე-პრემიერმა ფინანსთა მინისტრმა დიმიტრი კუნციშვილმა, საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა კობა გვენტაძემ და საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის ხელმძღვანელმა მერსედეს ვერა მარდინემ. მანამდე კი სავალუტო ფონდის მისიის წარმომადგენლები პრემიერ-მინისტრს შეხვდნენ, რა განცხადებები გაკეთა პრესკონფერენციაზე, ამას ნიკა მუკვანიანი გვეტყვის ახლა პირდაპირ ეთერში. ნიკა, გისმენთ. დიახ, პრესკონფერენცია ამ წუთებშიც მიმდინარეობს. საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის ვიზიტი საქართველოში 2 კვირის განმავლობაში გრძელდებოდა. პირველი კომენტარი დღევანდელ პრესკონფერენციაზე გააკეთა მისიის ხელმძღვანელმა მერსედეს ვერა მარტინმა. მან განაცხადა, რომ საერთაშორისო სავალუტო ფონდი საქართველოს მომავალ წელს გამოუყოფს $42 მილიონ ამერიკულ დოლარს, რომელიც მოხმარდება საქართველოში ეკონომიკურ პროექტებს. მან დადებითად შეაფასა საქართველოში უკვე გატარებული ეკონომიკური რეფორმები და აღნიშნა, რომ 2017 წლის ბოლომდე საქართველოში ეკონომიკური ზრდა 3.5-დან 4.3%-მდე იქნება, ხოლო უკვე მომავალ წელს 2018 წელს 4.5-დან 4.2%-მდე, თუმცა მთავრობას ცოტა განსხვავებული პროგნოზები აქვს და იგი 5%-იან ეკონომიკურ ზრდას ვარაუდობს. მერსედეს ვერა მარტინმა ასევე დადებითად შეაფასა მომავალი წლის ბიუჯეტის და მან ასევე აღნიშნა, რომ საქართველოს ჯამში სულ გამოიყოფა 285 მილიონი ამერიკული დოლარი. დღევანდელ შეხვედრაში
შეხვედრაზე კომენტარი გააკეთა ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა სკობა გვენეტაძემ დადებითად შეაფასა საერთაშორისო სავალუტო ბონდის და ეროვნული ბანკის თანამშრომლობას და მან აღნიშნა, რომ ეს გამოყოფილი თანხა მთლიანად მოხმარდება მომხმარებელთა უფლებების დაცვას და ასევე კაპიტალის ზრდას. სკობა გვენეტაძემ ისიც აღნიშნა, რომ ინფლაცია შემცირდება და 2018 წლისთვის იგი 3%-ს მიუახლოვდება. დღევანდელ შეხვედრაზე კომენტარი დიმიტრი ქუმსიშვილმაც გააკეთა, როგორც მან აღნიშნა, საერთაშორისო სავალუტო ფონდმა დადებითად შეაფასა ქვეყნის 4-პუნქტიანი გეგმა და საქართველოში გატარებული ეკონომიკური რეფორმები. Ქონდა ძალიან სასარგებლო დისკუსია. ბედნიერები ვართ, რომ შეგვიძლია დავადასტუროთ, რომ საქართველოს ეკონომიკური რეფორმის პროგრამას ძალიან კარგი დასაწყისი აქვს. დღეს ჩვენ ბევრ საკითხზე ვისაუბრებთ, მათ შორის იქნება ეკონომიკური ზრდა და ყველა ის კომპონენტი, რაც ამას განაპირობებს. პროგრამა, რომელიც საერთაშორისო სავალუტო ფონდთან თანამშრომლობით მიმდინარეობს, სრულად ეფუძნება საქართველოს მთავრობის 4-პუნქტიანი რეფორმების გეგმას. შესაბამისად, ეს არის საქართველოსთვის უპრეცედენტო ფაქტი, როდესაც სავალუტო ფონდი სრულად ეთანხმება ქვეყნის პოლიტიკური ხელმძღვანელობის რეფორმების პროგრამას და მის ხედვებს ეკონომიკურ პოლიტიკასთან დაკავშირებით. წარმატებით დასრულდა მოლაპარაკებები საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიასთან, რომელიც გაფართოებული დაფინანსების მექანიზმის 285 მილიონი დოლარის პროგრამის ფარგლებში მიმდინარეობდა. პროგრამა დამტკიცებული იყო საერთაშორისო სავალუტო ფონდის აღმასრულებელ დირექტორ და საბჭოს მიერ მიმდინარე წლის aprilში და ითვალისწინებს 3 წლის განმავლობაში საქართველოს მიერ საერთაშორისო სავალუტო ფონდში არსებული კვოტის 100%-ის სესხებას. როგორც უკვე მოისმინეთ, თანამშრომლობა გრძელდება საერთაშორისო სავალუტო ფონდი ქვეყანაში გატარებულ ეკონომიკურ რეფორმებს დადებითად აფასებს და იგი მომავალი 3 წლის განმავლობაში საქართველოსთვის 285 მილიონ ამერიკულ დოლარს გამოყოფს. მადლობ ნიკა, ეს ნიკა მუკბანიანი იყო. საბავშვო ევროვიზიის შიდა შესარჩევი კონკურსის გამარჯვებული გრიგოლ ყიფშიძე შვეიცარიის ქალაქ ლოკარნოდან გრან-პრი დაბრუნდა. ქართულმა მომღერალმა მონაწილეობა მიიღო სიმღერის საერთაშორისო კონკურსში Star Voices. კონკურსის 3 სხვადასხვა კატეგორიაში ჩატარდა და მასში 9 ქვეყნის 6-დან 14 წლამდე ასაკის 22 ფინალისტი მონაწილეობდა. გრიგოლ ყიფშიძე საქართველოს 2017 წლის საბავშვო ევროვიზიის ფარგლებში 26 ნოემბერს თბილისის ოლიმპიურ სასახლეში წარადგენს. როდესაც უკვე გამოვედი სცენაზე და დავიწყე სიმღერა, საერთოდ ყველანაირი ნერვიულობა მომეხსნა და ხალხის ემოციებს რო დავინახე, რომ ძალიან მოეწონა ჩემი სიმღერა, პირიქით გავიხსენი, კარგად ვიმღერე და ავიღე გრან-პრი. სხვადასხვა ქვეყნებიდან ძალიან ძლიერი ვოკალისტები იყვნენ და 3 კატეგორია იყო უმცროსი ასაკის, საშუალო ასაკის და უფროსები და წელს საშუალო ასაკის კატეგორიაში გავდიოდა გრიგოლი და ესე იგი მთლიანად აი ამ 3 კატეგორიას ერთი გამარჯვებული ყავს, ერთი გრან-პრი და ეს აიღო გრიგოლმა. საქართველოს ეროვნული საფეხბურთო ნაკრები წლის ბოლო ოფიციალურ შეხვედრას სერბეთში გამართა. ვლადიმერ ბაიზის გუნდი სერბეთის დედაქალაქში გუშინ ჩაფრინდა და მატჩის წინ რაიკო მეტიჩის სახელობის სტადიონზე ივარჯიშა. ამ ეტაპზე ეროვნულ გუნდში მყოფი ყველა ფეხბურთელი ჯანმრთელადაა და სერბეთთან მატჩისთვის ემზადება. სერბეთი ჯგუფში 18 გულით პირველ ადგილზეა, ხოლო საქართველოს მსოფლიო ჩემპიონატის შესარჩევ ციკლში კვლავაც მოუგებლად ასპარეზობს და 5 გული ჯგუფში ბოლოს წინა მეხუთე პოზიციას იკავებს. ჩვენ ბელგრადში კარგი ფეხბურთის საჩვენებლად და დადებითი შედეგის მოსაპოვებლად ჩამოვედით. ვიცით, რომ სერბებისთვის უმნიშვნელოვანესი თამაშია. ძალიან გამოცდილი ფეხბურთელებით და კომპლექტებული ნაკრებია. ზოგ მოთამაშეს მუნდიალზე მოხვედრის ბოლო შანსი აქვს, მაგრამ ეს ჩვენ არ გვაინტერესებს. ვეცდებით 50,000 გულშემატკივრის გარემოცვაში მოწინააღმდეგე დავამარცხოთ. ბოლო თამაში არის და ჭრთნელს უნდა რომ ნახოს ფეხბურთელები თქვათ, ვისაც არ უთამაშია ეს ამ ციკლის მანძილზე. და ალბათ ყველა მიესალმება ამას. რაც შეეხება ჩვენ ციკლს, ალბათ ძალიან ახლოს ვიყავით რამოდენიმე გამარჯვებასთან, რაც ჩვენი შეცდომებიდან გამომდინარე დაუშვით. შეცდომი, რომელიც ჩვენ უნდა მოგვიგო თვითონ ფეხბურთელებსაც და პასუხისმგებლობას ვცნობთ, რა თქმა უნდა. მოამბე ამ დროისთვის დასრულებული, მე 16 საათზე დაგიბრუნდები დროებით. პირველი არხი წარმოგიდგენთ. პირველად საბავშვო ევროვიზიის ისტორიაში.